უკვე მესამე წელია ტყიბულში წყალსადენის გზელის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომელსაც გარდამავალი პროექტის ფარგლებში შეპესეს სერვისი ახორციელებს. პროექტის ღირებულება 1,000,000 ლარია და იგი მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ფინანსდება. სატენდერო ვალდებულებებში ქალაქის რამდენიმე ქუჩაზე წყალსადენის ქსელის შეცვლა, ასევე გამწმენდი ნაგებობისა და წყლის რეზერვუარების რეაბილიტაცია და სკადა სისტემის დანერგვაა ჩადებული. თუმცა, როგორც ირკვევა კომპანიის საქმიანობით, მოსახლეობაცა და ადგილობრივი ხელისუფლებაც ერთნაირად უკმაყოფილოა, რისი მიზეზიც გადათხრილი და აჭალახებული ქუჩები და უბნებამდე მისასვლელი ჩაკეტილი გზებია. ჩვენ ქუჩაში შემოიყვანეს და დაიწყეს წყლის გაყვანილობა. ამ წყლის გაყვანილობის ნიადაგზე ძალიან ცუდი მდგომარეობა შედგა ქუჩის ტერიტორიაზე, მთელ ქუჩაზე, და არა გვაქვს უფლება, რომ ქუჩაში შემოვიყვანოთ ან სასწრაფო დახმარება, ან რაღაცა. მოხუცების პატრონი ვარ, 90 წლის მოხუცი, მამამთილი მყავს ოჯახში, ყოველდღე მოსალოდნელია ექიმის დაძახება. იქეთ დედა მყავს ქვევით სახლში, იქაც ავადმყოფი დამყავს კიდე, იქაც ყოველ დღე ჭირდება. არანაირად არ მაქვს წყალი, არ მაქვს. ამ რომ მოიყვანეს ეს ტრაქტორებით, ამით გააფუჭეს წყლის იგი ტრუბები და ყველაფერი ამოთხარეს და არ მაქვს წყალი და ვეზიდები, ვეზიდები რა, ვედროებით ზედა სახლიდან ქვევით სახლში. ძალიან კარგი ამ წყალს რო აკეთებენ, მივესალმებით, მაგრამ გადათხარეს ყველაფერი და გზა გაგვიფუჭეს ერთი სიტყვით. მანქანა ვერ ფეხით ვერ შემოვდივართ, ხო, მანქანაზე უკვე ზედმეტია საუბარი. ფეხით ვერ დავდივართ, ტალახია ისეთ. რა ვიცი, რა გითხრათ, დავრეკეთ მოვიდნენ და საცალო ფეხით რო გავიკეთეთ, გაგვიკეთეს იმის გზა. ეს ნამდვილად გააკეთეს და ეტყობაც კიდევ თუ გადაიღებთ, რომ აქედან საცალფეხო გზა გაკეთებულია. როგორც უყურებთ, არსად მანქანა არ დგას, იმიტომ რომ ვერ შემოდის. წყლები გაფუჭდა, აი ეს მილები, რომელიც ქვედა მოსახლეობას აქვს, და წყალი დადგა, გაჩდა ჭაობი და შეუძლებელია. მივდივარ სკოლაში, ტალახიანები დილით გაწმენდილი შეურბათ ფეხსაცმელები და სულ ტალახიანები. დავდივარ შემოვლითი გზებით კიდევ. და რა ვიცი, ძალიან ცუდი არ, ბავშვ მარტო ვერ უშვებთ კიდე. სკოლაში იამები არის და რამდენი ხანია რაც ესეთი მდგომარეობაა ქუჩაზე? ძალიან დიდი ხანი, ალბათ ერთი თვე, ხო? ერთი მეტი, კი. კი, კი. არსებობს ეჭვი, რომ ეს კომპანია ვერ ასრულებს ამ ფუნქციას, ანუ ამ სამუშაოებს. ფაქტიურად ჩვენი ქუჩები არის გაუვალ მდგომარეობაში. სადაც ისინი შევიდნენ ეს ლენინის უბაში, დონბაზის ქუჩაზე და ასე ძალიან ბევრ ადგილას გაუვალია ფაქტიურად ქუჩები. მაგალითად, უნიკალური ქუჩა ქონდა ჩვენ სტალინის უბანში ზემოთ. იმ ქუჩაზე ამოყარეს გრანიტის ფილები და ფაქტიურად დატოვეს გადათხრილი უბანი. ეს გრანიტის ფილები გვერდზე გადაყარეს და ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა მოსახლეობას. მოსახლეობა ფაქტიურად თავის ეზომდეც ვერ მიდის. ძალიან ხშირად, ძალიან ჰქონდა ჩვენ ურთიერთობა, ვეძებდით, რა გავაკეთოთ, რა ღონისძიებებს მიმართოთ ამათთან, მაგრამ გამოდის, რომ ამ ორგანიზაციასაც საუბარი ზედმეტია, რა ჩემი აზრით. პროტესტის შედეგად ეს ორგანიზაცია დატოვეს რამდენიმე ტყიბულელმა, რომ არ აკეთებდნენ კარგად სამუშაოებს. ჩვენ არაერთხელ ვქონდა ამის საკითხთან დაკავშირებით საუბარი თვითონ შეპესეს ხელმძღვანელობასთან. მივმართეთ მუნიციპალური განვითარების ფონდს, მათ ეს აღნიშნული სამუშაოები შარშებად დაემთავრებიათ გაზაფხულზე. გადაწეული იქნა ვადა, ну албат муниципальный гарантийный фондтан ერთად მათ იმჟელეს და ფონდმა გაუგზელა მათ შესაძლებელი სამუშაოების ვადები. სამაგეროდ აი ესე დღეში ჩავარდით ჩვენ. რაც გააკეთეს ყველაფერი არის უხარისხო. ჩვენ ნახავთ ალბათ ქალაქის ქუჩებში ბეტონის ჭები დაამონტაჟეს. ეს ბეტონის წყებს ზოგ სახურავი არ აქვს. ზოგში წყალია ჩასული უკვე და სავსეა ჭები და ეს უბრალო აპარატები, რომელიც კი ჩადგეშით, ფაქტიურად უკვე წყობიდან არის გამოსული, დაჟანგულია აი წყალში მათი ყოფნის გამო. არც ერთი სამუშაო, არც ერთ უბანზე, არც ერთ ქუჩაზე არ არის დამთავრებული. ხო, შეიძლება და რომ გაეკეთებიათ ერთ უბანზე დაემთავრებინათ, არ არის დაპრესილი როგორც მაგენი
აღნიშნავენ ეს ტრასები, რაც გაყვანილი არის ახალი, არ არის დაფრესილი, არ არის გრუნტი გატანილი და ქალაქში მთლიანად დატალახენებულია ქალაქი და ჩვენ ყოველდღიურად ვაწარმოებთ მაგენთან სამუშაოს, მივდივარ ზედამხედველების სამსახური ყოველდღიურად ვეუბნებით, აბა როგორ, სად, როგორ შეიძლება რომ ქალაქი არ იყოს ასეთ მდგომარეობაში. ჯერჯერობით არაფერი ჩანს, მუშაობით მუშაობენ. შედეგი არ არის. უხარისხოდ შეცრულებული სამუშაოსა და დროში გაწელილი პროცესის გამო მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ არაერთი წერილით მიმართა დამკვეთს მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომლის წარმომადგენლებიც რამდენიმე დღის წინ ტყიბულში იმყოფებოდნენ და პირობა დადეს, რომ უმოკლეს ვადებში აღმოიფხვრება ის დისკომფორტი, რაც ჩპს სერვისის საქმიანობით ადგილობრივ მოსახლეობას მიადგა. ძირითადად 2013-2014 წლის ზამთრის პერიოდმა შეაფერხა უღამინდობამ, დითოლობამ და წვიმიანმა პერიოდმა სამუშაოების წარმოება, ფაქტიურად მოწესრიგების სამუშაოები და ისა შეფერხდა. როგორც კი ვთქვათ, ამინდი პატარა მოქცემს საშუალებას, შემოდის ინერტული მასალა, დღესაც შემოგვაქვს ინერტული მასალა, რომ მოწესრიგდეს ის ადგილები, სადაც ვთქვათ, არის თქვენ რასაც გულისხმობთ და მოსახლეობა გამოთქვას უკმაყოფილებას, აი ეს ადგილები მოწესრიგდეს და მოვიდეს ნორმალურ მდგომარეობაში. საგულისხმოა, რომ ტენდერის პირობების თანახმად პროექტი მიმდინარე წლის 4 მარტს დასრულებული უნდა იქნეს.